მომბისთვის დღეს ექსკლუზიურად ცნობილი ხდება იმ ფაქტის შესახებ, რასაც სავარაუდოდ დარიალის ხეობაში მეწყერის ჩამოწოლა მოჰყვა. სეისმოლოგიური ცენტრის მონაცემებით მიწის ჩამოშლამდე რამდენიმე საათით ადრე სტიქიის ზონაში მიწისძვრა მოხდა, რამაც მყინვარზე ფენების გააქტიურება გამოიწვია. გეოლოგების ერთი ნაწილი მეწყერსაში ზონებში მონიტორინგის ცენტრების არარსებობაზე საუბრობს და მიიჩნევს, რომ მსგავსი ცენტრების ფუნქციონირების შემთხვევაში პრევენციული ზომების მიღება და ეკოლოგიური კატასტროფის რისკების შემცირება შესაძლებელი იყო. ამ აზრს გარემოს დამცველი არასამთავრობო ორგანიზაციებიც იზიარებენ, რომლებიც დარიალის ხეობაში მოსალოდნელი ეკოლოგიური კატასტროფის საფრთხეზე მანამდეც ხშირად მიუთითებდნენ. ლიკა ხურციძე განაგრძობს ახლა სტიქიის გამომწვევ მიზეზებზე. პირდაპირ ეთერში საუბარს ლიკა, პირველ რიგში კითხავ, რამდენიმე საათის წინ გავრცელდა გეოლოგების წინასწარი დასკვნა, რა წერია ამ დასკვნაში მიზეზებზე? თამთა მე გეტყვი, რომ აი ეს არის ორგვერდიანი წინასწარი დასკვნა, რომელიც გეოლოგების და სპეციალისტების სპეციალურმა ჯგუფმა, რომელიც 2 დღის განმავლობაში დარიალის ხეობაში მუშაობდა, გამოაქვეყნა ზუსტად 1 საათის წინ. მათ როგორც ვერტმფრენით, ასევე უშუალოდ ადგილზე დაათვალიერეს სტიქიის ზონა, აიღეს სინჯები ბუნებრივია, მათ გააკეთეს იქ 4 პირობითი საგუშაგო და ამ დასკვნაში წერია, რომ 4 მთავარი მიზეზია. ეს არის მოძრავი ქანები, რთული რელიეფი, უხვი ნალექი და ბუნებრივი პირობები, რამაც გამოიწვია სტიქია და ღვარცოფი. რაც შეეხება შენს მიერ აღნიშნულ მიწისძვრას, მასთან დაკავშირებით ჯერჯერობით ამ პირველად დასკვნაში საუბარი არ არის, სავარაუდოდ ამაზე მუშაობა გაგრძელდება, თუმცა ის განცხადებები, რომლებიც კეთდებოდა ამ დრომდე, რომ შესაძლებელია ჰესების მშენებლობას რაიმე მაპროვოცირებელი ჰქონოდა ამ ღვარცოფთან და სტიქიასთან დაკავშირებით, ეს როგორც ექსპერტებმა, ასევე გარემოს დაცვის მინისტრმა დღეს კიდევ ერთხელ კატეგორიულად უარყვეს. გეოლოგების დასკვნებით ჰესის მშენებლობის უბანი და ადგილი, სადაც განვითარდა ეს სტიქიური მოვლენა, მიეკუთვნება გეოლოგიურად აბსოლუტურად განსხვავებულ ზონებს, შესაბამისად არანაირი კავშირი ჰესის მშენებლობასა და ამ მოვლენას შორის არ არსებობს. ღვარცოფული მდინარეა ეს, რა თქმა უნდა, ცნობილი ფაქტია, მაგრამ ასეთი ღვარცოფული მდინარე საქართველოში საკმაოდ ბევრი გვაქვს სხვათა შორის, მაგრამ იმის თქმა, რომ როდის, რა მომენტში, არათუ თვისა და დღის, არამედ წლის სიზუსტითაც კი ფაქტიურად შეუძლებელია. აღნიშნული პროცესის, ამ სტიქიური გეოლოგიური პროცესის ჩამოყალიბებაში მხოლოდ და მხოლოდ მონაწილეობს ბუნებრივი ფაქტორები. რამდენიმე ფაქტორის ერთობლიობა, ეს არის რთული გეოლოგიური აგებულება ტერიტორიის, ეს არის უხვი ატმოსფერული ნალექების მოსვლა, ეს არის კლინოზოური ტიპის მოწყვეტების ხშირი შემთხვევები, რომელსაც თუ დაემთხვა ატმოსფერული ნალექი, აი მაშინ მოდის დინამიკა. შეხლა თქვა წვიმა რო არ ყოფილიყო ეს დღეები, როგორც ის ძველი კადრები მე გაჩვენეთ და ჩარჩენილია იქ ის მასალა, ისე ჩარჩებოდა და 100 წელი არ დაიძვრებოდა. განმეორების საფრთხე მე შემიძლია ერთმნიშვნელოვნად განვაცხადო. ამ მოცულობის მასალის გამოტანის საფრთხე აღარ არსებობს. როგორც ექსპერტები და გეოლოგები აცხადებენ და ასევე სეისმოლოგები, შესაძლებელი არის 16-ში გვიან ღამით, ან უკვე 17-ში გამთენიისას დაფიქსირებული 1.6 მაგნიტუდის მიწისძვრა გამხდარიყო ერთ-ერთი მაპროვოცირებელი იმ მოვლენების ჯაჭვში, რომელსაც საერთოდ შეუძლია ამგვარი სტიქია გამოიწვიოს. რაც შეეხება ექსპერტებს, ისინი აცხადებენ, რომ გეოტექტონიკური პროცესები იმ მიდამოებში აქტიურად მიმდინარეობს, ასევე სეისმურად აქტიური არის გარემო და შესაძლებელი არის რამდენიმე წელიწადში სტიქია ისევ განმეორდეს. კადრში ხედავთ მყინვარ წვერს. ეს არის დევდორაკის მყინვარი, სადაც ნათლად ჩანს, რომ ეს არის დაკიდებული ტიპის მყინვარი. ეს გადაღებულია 2003 წელს. ეს კადრი კი გადაღებულია გუშინ წინ, სადაც ჩანს რამხელა ყინულის მასა არის მორღვეული კლდესთან ერთად. ეს არის ექსკლუზიური ფოტო, როგორ გამოიყურებოდა დევდორაკის მყინვარი ღვარცოფამდე და სტიქიის შემდეგ. კადრში ჩანს ის მონაკვეთი, საიდანაც მილიონი კუბური მეტრის მასა ჩამოწყდა. ლევან შერვაშიძეს მყინვარწვერის ეს მონაკვეთი ალპინისტებთან ერთად რამდენიმე თვის წინ აქვს გავლილი. თამსვლელი ყვება, რომ დევდორაკის მონაკვეთი ყინულის მასის მოწყვეტის თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე საშიშია. ყინულის მასა გროვდება ვერტიკალურ ფერდობზე, სადაც იკეთებს ქუდს და ტყდება. ეს არ მომხდარა პირველად, უბრალოდ ამის წინასწარ პროგნოზირება შეუძლებელია. ჩვენს თამსვლელები ვერიდებით ამ მარშრუტის სიარულს, რადგან ერთ ადგილას გიწევს გადალახვა დევდორაკის მყინვარის, სადაც მოხდა ეს კატასტროფა.
რთული რელიეფის გარდა საშიშროება სპეციალისტების აზრით არამდგრადი სეისმური ფონი ქმნის. დღეს ცნობილი გახდა, რომ 17 მაისის ღვარცოფამდე რამდენიმე საათით ადრე ადგილზე მიწისძვრა დაფიქსირდა. ეს არის ზუსტად ის მიწისძვრა 1.6 მაგნიტუდით, რაზეც ჩვენ ვისაუბროთ. ეს არის ყველაზე ძლიერი ჩანაწერი, რაც რამდენიმე სადგურმა დააფიქსირა. სპეციალისტები არ უარყოფენ, რომ მყინვარზე დაკვირვება სპეციალური ტექნიკით არ ხდებოდა. უკვე ხვალ ექსპერტების ახალი ჯგუფი ხეობაში მიკროსეისმური სადგურების დამონტაჟებას და მიწისქვეშა ბიძგებზე დაკვირვებას იწყებს. რისკების შესამცირებლად მყინვარწვერთან სპეციალური სადგურების დამონტაჟების რეკომენდაციით გამოდიან გეოლოგებიც. დღესდღეობით ჩვენ აი ღვარცოფის თქვათ გამოწვევის მიზეზების კვლევას ჩავატარებთ. დაახლოებით ხვალისთვის, დილისთვის იგეგმება, რომ სეისმოლოგების ჯგუფი აპარატურით, გეოდეზისტების ჯგუფი აპარატურით წავა ხვალ დილით უკვე ჩვენი ექსპედიცია, გეოფიზიკოსების ექსპედიცია და დაიწყებენ უკვე აი ამ მყინვარწვერის მონიტორინგს. ახლაც უნდა დაწესდეს კონტროლი. იქ უნდა ააშენონ ან სახლი, ან ტექნიკა არის ახლა ისეთი, რომ ყოველდღე შეიძლება ასვლა. არ რაღაცა რომ მყინვარს აუცილებლად უნდა მუდმივი კონტროლი. როგორ მოძრაობს მყინვარზე ფენები, აუცილებელია ეს სახელმწიფო მიცოდეს. არასამთავრობოების ნაწილი კი იმ რისკებზე საუბრობს, რომელიც ხეობაში მოქმედ ორ ჰესს ემუქრება. მათი განცხადებით, ღვარცოფი ლარსის ჰეს 30 მეტრამდე მიუახლოვდა და სტიქიის განმეორების შემთხვევაში გამორიცხული არ არის ჰესები დაზიანდეს. ექსპერტები აცხადებენ, რომ გარემოს სეისმომედეგობის კვლევის კომპეტენტური დასკვნა ამ დრომდე არ არსებობს. 1832 წელს იმდენი მასა ჩამოწვა, რომ 3 დღით იყო მდინარე თერგი შეგუბებული და იქ დაგროვებული მასის დადნობა 7 წელი დასჭირდა. გარემოს ზემოქმედების შეფასების დოკუმენტში არ არის სათანადოდ ასახული მდინარის ღვარცოფულობა, იქნებოდა საფუძველი იმისა, რომ არ გაცემულიყო დადებითი ეკოლოგიური ექსპერტიზის დასკვნა და გარემოსდაცვის სამინისტროს ეთქვა, რომ არა ბატონო, აქ კი არა, სხვაგან უნდა გააკეთდეს ეს პროექტი, იმიტომ რომ აქ არის საშიში ადგილი. დევდორაკის მყინვარის ტოპოგრაფია იმით არის საინტერესო, რომ იგი ძალიან დახრილი არის და მყინვარის ბოლო გადადის ეგრეთ წოდებულ რიგელებზე, საფეხურებრივ კლდეებზე. ამიტომ ხდება ხმა დრო მოწყვეტა აი ამ თოვლის მასის. თუ თქვათ გამოტანილი ღვარცოფი იქნება უფრო მძლავრი, ვიდრე მოხდა 7 მაისს, შესაძლებელია ღვარცოფის ნაკადმა მიაღწიოს ჰესამდე. და ფუნქციონირება ამ ჰესისა თქვათ იქნა შეწყვეტილი. ბოლო 100 წლეულის განმავლობაში დევდორაკის ეგრეთ წოდებული ყინულის ქუდი დაახლოებით 20 ჯერ ჩამოიშალა. ღვარცოფმა ასობით ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. 2007 წელს დევდორაკის ყინულის მასის რღვევას არა მარტო საგზაო მონაკვეთი, არამედ ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. ყველაზე მასშტაბური 2002 წელს მყინვარ კოლკას ჩამოშლა გახდა, რომლის შედეგადაც ჩრდილო ოსეთის 300 მოქალაქე დაიღუპა. როგორც უკვე მოისმინეთ, ექსპერტებმა პირველადი დასკვნა უკვე დადეს, სრული დასკვნა მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც ადგილზე სეისმოლოგებიც ჩავლენ და უკვე 3 კვირის შემდეგ იქნება ცნობილი კონკრეტულად რამ გამოიწვია ასეთი მასშტაბური სტიქია და ღვარცოფი დარიალის ხეობაში. მადლობთ ლიკა ხურციძე საუბრობდა სტიქიური უბედურების გამომწვევ მიზეზებზე პირდაპირ ეთერში.